გამარჯობა. მე მქვია დავით ნარტყოშვილი და დღევანდელ ვიდეოში გავჩვენებ თუ როგორ უნდა გამოიყენო იმპროვიზებული ტურნიკეტი, იგივე ლახტი. იმპროვიზებული ტურნიკეტი გამოიყენება მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში, მაშინ როდესაც მაშველს არ აქვს ქარხნული ტურნიკეტი და სხვადასხვა მიზეზის გამო შეუძლებელია ჭრილობის ტამპონირება, მაგალითად ამპუტაციის დროს. იმპროვიზებული ტურნიკეტის შესაქმნელად უმჯობესია გამოიყენო 7-10 სანტიმეტრის სიგანის და დაახლოებით 11-მდე სიგრძის რბილი ქსოვილი. ხოლო ბერკეტის როლი მყარმა და გამძლეს საგანმა უნდა შეასრულოს, ისეთი როგორიც არის არმატურის ნაჭერი, ხის ტოტი, ქანჩი და სხვა. დაზიანებულ კიდურზე ამოატარე ნაჭერი და მჭიდროდ მოუჭირე. ბოლოებისგან გააკეთე ნახევარკვანძი. ნახევარკვანძზე მოათავსე ბერკეტი. ბერკეტი გაამაგრეს სრული კვანძით. ბერკეტი ატრიალი იქამდე, სანამ სისხლდენა არ შეწყდება. ბერკეტი დააფიქსირე მეორე ხილაბანდით ან ნაჭრით. გაკვანძე ბოლოები და დააფიქსირე ბერკეტი. დააწერე დადების დრო ქაღალდზე. შესაძლებელია დაწერა შუბლზე ან ლოყებზე. საიმედოდ მოათავსე ქაღალდი იმპროვიზებულ ტურნიკეტში ან დაამაგრე სხვა გამოსაჩენ ადგილას. იმპროვიზებული ტურნიკეტის შესაქმნელად არ გამოიყენო წვრილი ზონრები, მავთული და ასე შემდეგ, რადგან ისინი მეტად აზიანებენ კანსა და კანქვეშა ქსოვილებს. არ არის რეკომენდებული კალმის, ფანქრის და მარტივად მსხვრევადი ნივთების გამოყენება ბერკეტად. მიუღებელია ქამრის გამოყენება, რადგან ის ვერ უზრუნველყოფს სათანადო ზეწოლას სისხლძარღვზე და შეუძლებელია მასში ბერკეტის გატარება. იმპროვიზებული ტურნიკეტის გამოყენება ქარხნულზე გაცილებით მკვინეულია და მას შესაძლოა კანი და კანქვეშა ქსოვილები მძიმედ დააზიანოს. ხშირ შემთხვევაში იმპროვიზებული ტურნიკეტით ვერ ხდება კიდურზე თანაბარი ძლიერი ზეწოლის მოხდენა, სისხლძარღვები არ იკეტება და სისხლდენა გრძელდება. ქარხნულ ტურნიკეტთან შედარებით იმპროვიზებულ ტურნიკეტს გაცილებით მეტი დრო სჭირდება დასადებად. ამასთანავე ხშირად რთულია შესაბამისი ნივთების სადგილზე მოძიება. გაითვალისწინე, რომ იმპროვიზებული ტურნიკეტი საკმაოდ არასაიმედოა და მას შესაძლოა დადების შემდეგ მალევე მოიშვას. როგორც ქარხნული, ისე იმპროვიზებული ტურნიკეტის გამოყენებას თან ახლავს ამპუტაციის მაღალი რისკი. მაგალითად, კატ ტურნიკეტის დახვეწილი დიზაინის და მისი მოქმედების მექანიზმის გამო, მისი დაყვანება შესაძლებელია სხვადასხვა პირობებში 2-დან 6 საათამდე. რაც შეეხება იმპროვიზებულ ტურნიკეტს, ეს დრო მცირდება 1, ზოგიერთ შემთხვევაში 2 საათამდე, ხოლო კანისა და კანქვეშა ქსოვილის დაზიანების გამო ამპუტაციის რისკი საკმაოდ მაღალია.